გამარჯობა მეგობრებო, CS:GO სკინზე ვარ, დეპოზიტზე $1000 გვაქვს, დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად, არ გამოიწერეთ. პრომოკოდი საიტზე გახლავთ Zerono და როდესაც ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ, ვახ, ქართულად დავწერე, როდესაც ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ ინგლისურ ენაზე, დაგერცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ მის პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც თამაშდება ესეთი სამი სკინი. 700, 538 და 362 დოლარიანი სკინები თამაშდება ჯამში 1600 დოლარიანი სკინები არის, დიახ. 5 დოლარს რო დაადეპოზიტებთ, მიიღებთ სამეში მონაწილეობას წარმატებას გისურვებთ. სანამ ეხლა გადავალთ кейსების გახსნაზე, გეტყვით ორი სიტყვით პირად სხვებზე, შეგიძლიათ შემოიდგენოთ თქვენი სკინები, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ან შეიძინოთ, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი ბონუსი პრომოკოდ ზერონოზე. ხო, წინა ვიდეოშიც მოვიგეთ და აგერ 9400 დოლარის სკინები გვაქვს ამ 900 დოლარის გარდა და აი ეს ვაგროვებთ რა, ვნახოთ რა გამოგვივა. კი ბატონო. მოდი ახლა შევუდგეთ ქეისების გახსნას. ქეისების გახსნას დავიწყებ ნაიფით. აი ესე ექსტრაორდინარულად და ეს რო დაგვიგდოთ, აუ შენდით. კუკური დაგვიგდო წითელი, რომელიც 126 დოლარი არის. Not bad, აბა გლოუსიც ეს ცუდია. ეს ყველაზე იაფიანი. 45 დოლარიანი. ეს ძალიან ცუდია. ძალიან, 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 ძალიან. კარგი, შემდეგი ჩვენი ქეისი მოდი იყოს მედიევალი, სადაც დაგვიგდო კალაშნიკოვი. 8 დოლარიანი. ანუ 100 რაღაცა დოლარის მინუსში გავედით. რადიოსტანცია. ამანაც ვერაფერი ვერ დაგვიგდო. კაი, აი ამან დაგვიგდო ჩვენ და ეს უნდა გავხსნათ სამი ცალი რა. აბა შენ იცი, წავიდა. ამანაც არაფერი არ დაგვიგდო. რა ხდება? ელეგანტმა უნდა დაგვიგდოს მაინც და მაინც? არც ელეგანტი რო არ გვიგდებს. ვახ, ჩემ 23 87. პროფიტი. პროფიტი, კაი, ფევერი მინდა ეხა მე, ორი ცალი ჯესტერზე. აბა შენ იცი ჯესტერ. აუ, ეს ორი დაესვა, ნახეთ აქ რეები დევს. შენი დედა ვატირე. ეს რა არის? გადადი იქით, შენი დედა ვატირე. ეს რაღაცა ცელქობს ხალხო, არა? აქ კუკურები და რაღაცები დევს. აბა მოდი სამი ცალი გავხსნათ. ცელქი ქეისია ეს. გითხარით ცელქი ქეისია თქო? ყველაზე ძვირიანი კუკური დამიგდე რა. ეს არ არის ყველაზე ძვირიანი კუკური. 130 დოლარიანი კუკურია მარტო. კარგი, რამდენი ფული გვაქვს? 9 9.7 9. კაი, მაშინ მოდი ეს ვქნათ ეხლა ჩვენ, ეს გავყიდო და 100 დოლარი გვექნება. ხედავთ, ანუ არ ვიცი, ესე როდემდე ვიყო ესეთი, არ ვიცი. კაი, აქაც ფამასი რა თქმა უნდა. სხვა რამეს ველოდებოდი, არ ვიცი. კაი, წავით აპგრეიდში. აპგრეიდში რა გვაქვს ეხა? ესენი გვაქვს აპგრეიდში, ესენი გვაქვს აპგრეიდში. რამდენი დოლარია? აუ, არაფერი ვერ დავაგდეთ ვერც დღეს, რა მჭირს რა. უფ. რამდენი დოლარია? რავი, 2x. იქითაც არ გადავა ეს. ბიჭო, რაღაცა აი რაღაცა პერიოდები მაქვს ძალიან ცუდად მაშვები ხოლმე, რა ქვია, ვააპგრეიდებ. აი ეხლა არის ის პერიოდი ზუსტად. იმიტომ რომ არაფერს აღარ მიგდებს. აი ეხლა წესი და რიგით ხალხო უნდა დააგდოს. ვახ, ეს ძალიან ბევრია. მარჯვნივ. ესე ძალიან ბევრია. მაგრამ დააგდებს რო? აი ეს რაღაცა ლამაზი ხელთვანია. სამი ზედიზედ აი აქ დააგდო. აი აქედან აქამდე დააგდო სამი ცალი ზედიზედ.. ეხა კი დააგდო. და ჯერ დააგდო რო? კი, ეხა დააგდო. წეღან დაგეგდო. მოვიგებდი მორე 1000 დოლარს. კაი, 16 დოლარი 10x-ში ხო არის შენი? არა, არ დააგდო ეს. აი, ნუ რას ვიზავთ? ამდენი ვიდეოა ზედიზედ ვიგებთ. ხანდახან წავაგებთ ხოლმე. ეგ არაფერი. დალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. პრომო კოდი არის ზერონო, აი აქ როდესაც ჩაწერთ ზერონოს, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეცავათ 10%, 50 ცენტს გაჩუქებთ მის პირველად იქნებით და გათამაშებაშიც მიიღებთ მონაწილეობას, სადაც თამაშდება აი ესეთი სამი სკინი. 5 დოლარს რო დაადეპოზიტეთ, რენდომად შეიძლება მოიგოთ აი ამ სამი სკინიდან რომელიმე წანავდების გისურვებთ და მომავალ ვიდეომდე რა, თორე წინა ვიდეოში მოვიგე, იმის წინაშე მოვიგე, დღეს ვერა. არა უშავს. აბა თქვენ იცით, პაკა. ვახ, ჩემი.